და შევხვდეთ. აორტიუთ რომელი კარიდან შეგზანდება წმინდეს. გარეთ მივეგებოთ წმინდეს და მერე შევხვდეთ. გიორგი. გარეთ დაველოდოთ ხო? გარეთ დაველოდოთ. გარეთ. გარეთ რო დაველოდოთ რა უწმინდეს. მათ შეეცადნენ რომ ჩაეტარებინათ აღლუმი, ფლეშმობი ეგრეთ წოდებული და დღეს ჩვენ ვიცით რომ სოფლიო მასშტაბით იმართება გეი პარადები. უწმინდესის მოწაკუთხები 17 მაისი გამოცხადდა ოჯახის დაცვის და სიწმინდის დღეს. ჩვენ აღვნიშნავთ ბუნებრივი ამ დღეს და მათ მოუწოდოთ რომ დააწესა დღე მშობლების პატივისცემის და ოჯახის სიწმინდის. მოიხსენებათ რომ ღმერთმა დააწესა ქორწინება
мамакацისა და ქალის ესე იგი კავშირი. იგი შეადარა ეკლესიისა და ქრისტეს ურთიერთობას. ესე იგი როგორც ქრისტემ დადო ეკლესიისთვის თავი, ასევე მამაკაცმა თავისი მეუღლისთვის, თავისი ესე იგი მეორე ნახრისთვის თავი უნდა დაძლოს. ხოლო ცოდვას განეშოროს. ცოდვას მრუშობას, ასე ვთქვათ, სხვა უმართ ურთიერთობებს და ასე შემდეგ. ამისთვის დააწესა ოჯახი. არსებობს უფრო წმინდა ურთიერთობა გერმონაზნობა კიდე, როდესაც ადამიანს შეუძლია თავშეკავება ამ ხორცებიდან, თუმცა იგი მიდის მონასტერში და მთელ თავის სულიერ ცხოვრებას უძღვნის ღმერთს. ეს კიდე უმაღლესი ცხოვრება არის. ვერთმანებს რომ ყველას ასე ეცხოვროს. და ერთი ბედნიერი ვარ იმის გამო, რომ ჩვენი გვარის კურთხევა დაემთხო ამ დღეს და მე საქართველოში, როგორც ქართველები, მართლმადიდებლები, მიდღებში წინაპრები იბრძოდნენ იმისთვის, რომ ოჯახი მტკიცე ყოფილიყო. ქალის კულტი წამოიწია ამის გამო. წინ რო ქალი ოჯახის ბურჯად მიმაჩნია და არ მომწონს ახლა ესე სიტუაციები არის და რა ვიცი იმედი არის პატრიარქის კურთხევა შეისმენენ. ან რა სიტუაციები ცოტა დავა კონკრეტო ანუ ნუ რა ვიცი ეს კანონი რომ მიიღეს არც ის მომწონს იდათ. რატომ? არ მომწონს ქრისტიან ადამიანს, რა ვიცი, არ შეეფერება, მე მგონი ერთქესიანების ხო ნუ ახლა ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ალბათ საწყისი პერიოდი არის მოსამზადებელი და შიში მაქვს რომ რაღაც საფუძველი იქნება ერთქესიანი ქორწინებისთვის. გაძლიერდეთ სმენაში, გაძლიერდეთ. და ყველაფერი ეს შეშვაკეული გამოვლენა უნდა აღიკვეთოს საქართველოში. მალე აღიკვეთოს. ამიტომ დააწესა პატრიარქმა დღევანდელი დღე. გაძლიერდეთ ლოცვაში, სმენაში და საქართველოში. ეს ვინ დაბეჭდა? ეს არის მართლმადიდებელთა კრებული არის ანჩის ხადისისა და ამ აიდი ბარათების ძინავდე გამყოლების ძინავდე რა ხდება მსოფლიოში? ანუ კონკრეტულად რომ ამ ორგანიზაცია ხო? ზუსტად ორგანიზაცია სტამბადა იქ არის, მაგრამ ასეთა ისა მართლმადიდებელთა კრებული არის ანჩის ხადისისა მუზეუმთან რო არის ანჩის ხადისა ისა ასლი როა იქ ამას ვინატარებს ამ აქციას? ეს არის 100000 და ისა კრებული არის, ისა რა ქვია, მართლმადიდებელთა კრებული და ისე. კი, არა, მე რას ვაგო? კი, რა თქმა უნდა, მე ამის მომხრებარ, აი ეს საწინააღმდეგობას, წინააღმდეგაც გამოვდივარ, რა თქმა უნდა და ამავე დროს ის კანონიც რომ მიიღეს, აი ის წინააღმდეგაც მეგონი არაფერი არ არის. კი, მეორე მხარესაც არის, ყველაფერი წერია, კანონის წინააღმდეგ, გათმელების პროპაგანდის წინააღმდეგ, რაც ხდება გლობალიზაცია, ინტერესა რა ქვია, ტრადიციების წასვლას რო ცდილობენ ოჯახის დაგერევას რო ცდილობენ, ყველაფრის წინააღმდეგ ხალხ რო გამოფიზდეს, ამისთვის იქნება ეს აქცია და ერთჯერ ჩატარდა მამაოები გამოდიან. მამაოები გამოდიან, მაგრამ მაინც ძალიან ცოტანი გამოდიან, მაინც ძალიან ცოტანი. გვამრავლოთ, გვაძლიერებთ და სრულიად საქართველოს გამოგვაშვით. ამინ, მაგრამ ყველა ძრიდა უნდა წამოვიდეს. მაშინ იქნება არის აძრები, სადაც მამაოები ქადაგებენ ესპიან რომ მოდით რაღაცა და მამაოები გაწვენ 16 პროცენტი. ეს ხოლმეანი ხალხს ატყუებს. უსინ ბისოდ ატყუებს. უნამუსოდ ატყუებს. რა ფანდა?